წინა ვიდეოებში ბორის მოდელზე საუბრობდით და ბორის მოდელის მიხედვით ვიპოვეთ დაშვებული რადიუსები რა იქნებოდა წყალბადის ატომისთვის. წყალბადის ატომში ვიცით, რომ ბირთვი არის უბრალოდ პროტონი, რომელიც დადებით მუხტიანი ნაწილაკია და მის გარშემო ელექტრონი მოძრაობს, რომელსაც უარყოფითი მუხტი აქვს. ასე არიან განმარტებული უბრალოდ. ავიღეთ, რომ რაღაცა მასა M ჰქონდა ამ ელექტრონს, ასე იყო მიმართული მისი სიჩქარე, ანუ სათის ისრის საპირისპირო მიმართულებით ბრუნავდა, რაღაცა V სიჩქარე იყო მის წირის სიჩქარე, და დავადგინეთ, როგორი იქნებოდა ეს რადიუსები, ხო, დაშვებული რადიუსები. ახლა ამ ვიდეოში მინდა ვისაუბროთ ენერგიაზე, ასე რომ მოდი დავადგინოთ, როგორი იქნება ენერგია, რომელიც გააჩნია ამ ელექტრონს სხვადასხვა რადიუსზე. მოდი დავიწყოთ კინეტიკური ენერგიით, ისევ K1 აღნიშნავ ამჯერად, მივეჩვიოთ ასე აღნიშნასაც, ანუ რეალურად E კინეტიკური, უბრალოდ აი ასე აღნიშნე, და ვიცი რომ ეს არის 1/2 mv კვადრატი. კაი ბატონო. მაშინ, მოდი ახლა ავდგეთ და რაღაცნაირად გამოვსახოთ, რისი ტოლი უნდა იყოს აი ამისი კინეტიკური ენერგია ჩვენი ელექტრული ძალების ენაზე, ხო? როგორი არის ეს ელექტრული ძალა? მოდი ჩავწეროთ უფრო ესე ცხადი სახით. ვიცით, რომ ეს ელექტრული ძალა, უბრალოდ როგორი არის კინეტიკური ენერგია, ჩავწეროთ ეს ცხადი სახით და უბრალოდ ელექტრული ძალაც ამიტომ გვჭირდება, რომ გადავიყვანოთ აი ამის ენაზე და არა უბრალოდ ზოგად აღნიშნოზე, ხო? ესე იგი, ეს არის K და ზოგადი აღნიშნო რომ არის Q, ან Q. ჩვენ მაგის ნაცვლად ჩავწეროთ E, როგორც ელემენტარული მუხტი, ანუ ელექტრონის მუხტი ან პროტონის მუხტი. Ну, რადგან დადებითი არის პროტონის მუხტი იგულისხმება და მეორე იყოს ელექტრონის მუხტი, ამიტომ მინუს E-ზე გამრავლდეს. და ეს გავყოთ რადიუსზე, ну, რადიუსის კვადრატზე. და აბსოლუტური სიდიდე ავიღოთ, იმიტომ რომ რეალურად მიმართულებას ხომ არ ვითვალისწინებ, უბრალოდ ენერგია მაინტერესებს, როგორი აქვს ამ ელექტრონს. ასე რომ ვეძებ კინეტიკური ენერგიის სიდიდეს. ახლა ეს ჯერ არის холод зала ჩაწერილი და მისი სიდიდე არის აღებული. და ვიცი ამ დროს რომ ეს რა არის? ვიცი რომ F არის MA. ამ დროს ცენტრისკენულ ძალას განიცდის ეს ელექტრონი, იმიტომ რომ იზიდავს მას პროტონი, რეალურად ცენტრისკენული აჩქარება და ეგ არის V კვადრატი გაყოფილი R-ზე. ცენტრისკენული აჩქარების გამოსახულება სხვანაირად არის V კვადრატი შეფარდებული R-თან. მაშინ ახლა ეს ორივე მხარე რომ ცოტა გავამარტიო, R-ი და R-ის კვადრატი ერთმანეთთან გაბათილდებიან და დაგრჩება, ну, ახაც აბსოლუტური სიდიდე რომ ავიღოთ, K Y კვადრატი მარცხენა მხარეს გაყოფილი R-ზე და მარჯვენა მხარეს დაგრჩება MV კვადრატი. ეხლა ორივე მხარე რომ 1/2-ზე გავამრავლო, აქ მექნება 1/2 გამრავლებული ამაზე და აქ მექნება 1/2 mv კვადრატი. ამ დროს 1/2 mv კვადრატი არის ზუსტად კინეტიკური ენერგია, რასაც ვეძებდი. ესე იგი, გამოგვივიდა რომ აი ეს კინეტიკური ენერგია, რასაც ვეძებდი, არის აი ეს ტიპი. ესე იგი, კინეტიკური ენერგია მივიღეთ რომ არის ეს გამოსახულება და ცოტა ხანს ახლა დავტოვოთ კინეტიკური ენერგია და გადავიდეთ პოტენციურ ენერგიაზე. ხშირად პოტენციურ ენერგიას აღნიშნავენ ხოლმე U100, მოდი დავწეროთ რომ უბრალოდ ამ შემთხვევაში ელექტრული პოტენციური ენერგია გვაინტერესებს. და მისი გამოსახულება შემდეგნაირია, ეს არის K გამრავლებული Q1-ზე, გამრავლებული Q2-ზე და შეფარდებული უბრალოდ R-თან და არა R-კვადრატთან. ახლა მოდი ჩვენი ამოცანისთვის გადავწეროთ ისევ ეს გამოსახულება. ეს იქნება K გამრავლებული E-ზე და გამრავლებული მინუს E-ზე, ანუ ელექტრონის მუხტი მინუს E არის და E პროტონის, ხო? და გაყოფილი R-ზე. მაგრამ აქ ნიშანს ვითვალისწინებთ. და ნიშანს ვითვალისწინებთ იმიტომ, რომ რეალურად განსაზღვრული გვაქვს ნული პოტენციალი, როგორც უსასრულობა. ანუ ეს ელექტრული პოტენციალი ნულს უდრის უსასრულობაში. და შესაბამისად, ნებისმიერ სხვა არაუსასრულობა წერტილას უდრის მინუს K Y კვადრატი შეფარდებული R-თან. აი ამ გამოსახულებას. ესე იგი, აქ ნიშანი გავითვალისწინეთ, ხო? ახლა გვაინტერესებს ჯამური ენერგია, ანუ რეალურად რა ენერგია არის ასოცირებული ამ ელექტრონთან, ასეთ რადიუსზე, აი ამ ორბიტაზე. ამიტომ ჯამური ენერგია, ესე იგი, E ჯამური, ამ თრიან E უბრალოდ, ეს არის კინეტიკურ ენერგიას დამატებული პოტენციური ენერგია, ეს U არის, ცოტა უცნაური U გამოვიდა. რაც რა არის? მარცხენა მხარეს მაქვს კინეტიკური 1/2 გამრავლებული K Y კვადრატი გაყოფილი R-ზე და ამას უნდა დავუმატოთ უარყოფითი სიდიდე, ანუ გამოვაკლოთ პირდაპირ K
ე კვადრატი გაყოფილი ერზე. რეალურად ორივეგან ერთი და იგივე რაღაც მაქვს, უბრალოდ აქ ნახევარი მაქვს, კა ე კვადრატი გაყოფილი ერზეზე. ნახევარს მინუს 1 არის, მინუს ნახევარი, ასე რომ უბრალოდ მექნება მინუს 1 მეორედი კა ე კვადრატი შეფარდებული 1-თან. ესე იგი, მე მივიღე, რომ ეს ენერგია არის ასეთი გამოსახულება. ანუ ენერგია ასე არის გამოსახული რაღაც რადიუსზე. და მაგალითად, თუ მაინტერესებს, როცა ერი უდრის ერ ერთს როგორია ეს ენერგია, უბრალოდ ვიცი რომ R1 არის 5.3 10 - -11 მეტრი და უბრალოდ IMR-ს ჩავსვამ აი აქ, ხო? ანუ IMR-ს ჩავსვამ გამოსახულებაში ენერგიის და მივიღებ როგორი იქნება ეგ ენერგია. და მოდი დავთვალოთ როგორი იქნება. ესე იგი, E1 დავარქვათ უკვე ამას. ეგ გამოსახულების მიხედვით უნდა იყოს -1 მეორედი გამრავლებული ზემოთ კა გვაქვს, რაც არის 9 × 10⁻⁹ გამრავლებული ელექტრონის მუხტის კვადრატზე, უფრო სწორედ ელემენტარული მუხტის კვადრატზე, რაც არის 1.6 × 10⁻⁹ კვადრატში. და ქვემოთ გვაქვს უბრალოდ R1, რადგან გვაინტერესებს R1-ზე, ანუ პირველ რადიუსზე როგორია ენერგია. შესაბამისად 5.3 × 10⁻⁹. და ეს თუ დათვალეთ, ეს თუ გამოთვალეთ, მიიღებთ, რომ ენერგია, ანუ ესე ყველაზე დაბალ ენერგეტიკულ დონეზე, ყველაზე ესე ფუნდამენტურ დონეზე, ენერგია არის 2.17 გამომრავლოთ 10⁻⁹-ზე ჯოული. ზოგჯერ ასე ვწერ ხოლმე ჯოულს, იმიტომ რომ ლათინურ აღნიშნვას მივეჩვიე ძალიან ერთეულობის, მაგრამ რეალურად ჯოულია, ასე რომ ჯთი უნდა აღნიშნოთ. წინა ვიდეოში მე მგონი ინგლისურად გამოვიყენე ინსტინქტურად. ნუ მაგრამ ეგ დიდი ტრაგედია არ არის, ხო? კარგი, ახლა ეს იყო პირველი რადიუსისთვის, მაგრამ რეალურად გახსოვთ ალბათ, რომ ნებისმიერი რადიუსი ეს არის უბრალოდ n² პირველი რადიუსის სიდიდე. ასე რომ მე თუ მაინტერესებს როგორი იქნება ენერგია სხვა რადიუსზე, ან სხვა დონეზე, უბრალოდ ვიტყვი რომ n ეს არის -1⁻² k e² შეფარდებული n-თან და rn-ის ადგილას ჩავსვამ აი ამ გამოსახულებას მე, ხო? ანუ ეს გამოსახულება, მოდი უკეთ შემოხაზავ, ეს გამოსახულება რაც მივიღე, რაც წინა ვიდეოში მივიღე, შევა აქ. და მოდი შევიყვანოთ. ესე იგი, ესე ჩამოვწია ცოტა ქვემოთ. n, ანუ ნებისმიერ დონეზე y რასაც უდრის, ეს გამოგვიდა 1⁻² ზემოთ არის k² და ქვემოთ rn-ის ნაცვლად გვექნება n² r1. და მოდი ახლა ამას, აი ამ გამოსახულებას სულოდნავ განსხვავებულად გადავწერ. კერძოდ აი ესე -1⁻² გამრავლებული k² გაყოფილი r1-ზე და ეს გამრავლებული 1 გაყოფილი n²-ზე. ანუ უბრალოდ ეს n² გამოვაცალკევე. რა მიზეზით გამოვაცალკევე? ნუ, გამოვაცალკევე იმ მიზეზით, რომ აი ეს სიდიდე. წეგან დავითვალე რას უდრიდა. აი აქ. ანუ რეალურად აი ეს სიდიდე არის 1. J1. ანუ გამოგვივიდა რომ JN-ის მნიშვნელობა, ესე იგი ნებისმიერი ენერგეტიკული დონე, ეს არის 1·2.17 გამომრავლოთ 10⁻⁹ შეფარდებული n²-თან, ან უფრო ესე ლაკონიურად და კომპაქტურად და ლამაზად, ეს არის J1 შეფარდებული n²-თან. ანუ თუ მაინტერესებს როგორი არის ენერგეტიკული დონე, ვთქვათ, როცა n უდრის 3-ს, e1-ს, ანუ e1-ის მნიშვნელობას გავყოფ 3-ის კვადრატზე, ანუ 9-ზე. და ასე მივიღებ სხვა ენერგეტიკულ დონეს.